Kartuli Otsnebis Centralur Ofisi ki am tsutebshi saparlamento umravlesobis tsevrebi arian shekreblebi da saarchevno kodekshi shesatantsrulebebze mshelobeln shekhudra uke 2 saati amimdinareobs detalebit Geno Sekhmashvili chagvertoba Geno gaketsda tu ara komentarebi Maka Kartuli Otsnebis Centralur Ofisi dgvandeli shekhvedra sul randomme tsutis tin damtavda rogor shekhvedidan gamosulma deputatebma ganatskhades zirtad ori sakitqi ganikhiles pirveli es David Saganelidze sekheba rogor tsitsitsi is parlamentis dobish gupis tsevri iqo tumtsa mashemdeg rat sapartnero fondshi gadavida misi chanatslobis sakitqi dadga dghis tsesrikshi da rogor dgvandeli shekhvedraze gadatsqda mas Giavolski chanatsles meore sakitqit ki ukve sakonstitutsio sasamartlos mier migebul im gadatsqotilebas ekheba romlis mikhevtsats saarchevno saulko daqopa unda გადანაწილდეს ამომრჩეველთა რაოდენობის მიხედვით უმრავლესობის წევრები აცხადებენ რომ გარკვეული ოლქების საზღვრებთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა არსებობს და დღეს ცდილობდნენ შეჯერებულიყვნენ გარკვეულ შეთანხმებასაც მიაღწიეს თუმცა დეპუტატები არ გამორიცხავენ რომ მას შემდეგ რაც საკითხი მეორე მოსმენით გავა პარლამენტში შესაძლებელია ცვლილებები კიდევ განხორციელდეს აქ მხოლოდ ერთ საკითხს ვიხილავთ ეხლა უკვე უმრავლესობის ფორმატში დამატებით იმიტომ რომ მომდევნო კვირაში პლენარულ სხდომაზე საკითხი უკვე კენჭის ხრაზე გადის ამიტომ გვინდა რომ საბოლოოდ შევაჯეროთ პოზიციები კოდექსში ცვლილებებთან დაკავშირებით იმის მიუხედავად რომ ჩართულობა იყო მაღალი როდესაც მიმდინარეობდა ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა არსებობს კონკრეტული საკითხები საქმე ეხება რამდენიმე ოლქს სადაც არის ასრთა სხვადასხვაობა და ჩვენ ახლა ვიკრიბებით იმისთვის რომ პოზიციები დავუახლოთ ერთმანეთს ვაკანტური არის უმრავლესობის კანდიდატურა დობიჟგოპში შესაბამისად ამ შემთხვევაში უმრავლესობა მხარი დაუჭირა ბატონი გიაულსკის კანდიდატურას და შესაბამის პროცედურების გავლის შემდგომ ბატონი გიაულსკი გახდება დობიჟგოპის წევრი სანამ დღევანდელი შეხვედრა დაიწყებოდა ასევე კომენტარი გაკეთდა საკონსტიტუციო სასამართლოს კიდევ ერთ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ამჯერად უკვე 13 ნოემბრის გადაწყვეტილებას ეხება რომლის მიხედვითაც მან ორგანიზაციაში ძროებითი მმართველის ინსტიტუტის ნორმა გააუქმა დანიშნვის ნორმა გააუქმა თუმცა საოლქო ჩანაწერი დღეს გამოქვეყნდა სადაც განმარტებული არის ის რომ აღნიშნული ნორმა მხოლოდ მედიის მიმართ უქმდება და სხვა სუბიექტებს ის არ ეხება სწორედ აი ამ ჩანაწერმა გამოიწვია უმრავლესობის ლიდერთა კრიტიკა საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართ მაგალითად მანანა კობაქიძე აცხადებს რომ ეს გადაწყვეტილება არაობიექტურია და კონკრეტულად ერთი სუბიექტის ვიწრო ინტერესებს არის მორგებული და გარდა ამისა მანანა კობაქიძემ ისიც თქვა რომ თავად ეს ჩანაწერი კანონსაც ეწინააღმდეგება რადგან ნორმა თავისი ბუნებიდან გამომდინარე ზოგადად მოქმედებს და არ შეიძლება მისი შემცირება მხოლოდ ერთი ან ორი სუბიექტის ინტერესის გათვალისწინებით არ შეიძლება ერთ სუბიექტს ერთ მოსარჩელეს გადააყოლო მთელი კანონმდებლობა ქვეყანაში მოქმედი კანონმდებლობა რომელიც წლების განმავლობაში ამოქმედებს და არ იფიქრო სხვა ბიზნეს სუბიექტებზე მაგალითად თუ ეს ნორმა რომელიმე სავადყოფოს სამედიცინო დაწესებულების ან აფთიაქის წინააღმდეგაც იმოქმედებს ანუ მათ მიმართ ზიანი არ დადგება ესე იგი აჩერებს ნორმის მოქმედებას მხოლოდ რუსთავი ორის სასარგებლოდ ასე გამოდის და სხვა ბიზნეს სუბიექტები არ არის სამართლოს რუმის ობიექტი მანანა კობახიძის ამ განცხადებას დღეს საკონსტიტუციო სასამართლოშიც გამოეხმაურნენ როგორც სასამართლოს წარმომადგენელმა განმარტა საკონსტიტუციო სასამართლოს სრული უფლება აქვს გარკვეული აქტების ინტერპრეტაცია მოახდინოს საკონსტიტუციო სამართლო იყენებს მუნებრივია კანონმდებლობას და თვითონ ახდენს ინტერპრეტაციას კონკრეტულ საკანონმდებლო ნორმებისა საკონსტიტუციო სამართლო არის უპირატესი ორგანო რომელიც შეუძლია მუნებრივია მის მიერ გამოყენება საკანონმდებლო აქტების ინტერპრეტაცია ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სამართლომ მიიჩნია რომ არსებობდა საკანონმდებლო საფუძველი რომ მოსარჩელესთან და მასთან გათანაბრებულ პირებთან ყოფილიყო სადავო ნორმატიული აქტის მოქმედების შეჩერება რაც შეეხება საარჩევნო სისტემაში შემავალ ცვლილებებს, როგორც იცით, კანონპროექტი უკვე ინიცირებულია პარლამენტში, ის პირველი მოსმენით განხილულიც არის და მეორე მოსმენით სესიაზე კენჭისყრისთვის მომდევნო კვირას უნდა გავიდეს.